ბიოგრაფი ლივინგის პროექტი ბარე. ეს არის თანამედროვე არქიტექტურის და თბილისის ისტორიული უბნისთვის დამახასიათებელი არქიტექტურული სტილის და კონტექსტის სინთეზით შექმნილი პროექტი. შესაბამისად, შენობის მასშტაბი ჰარმონიულად ერწყმის არსებულ ურბანულ გარემოს. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი მაღალი პროფესიონალიზმი და მობინადრის საჭიროებებზე მორგებული ესთეტიკურად გამორჩეული არქიტექტურული პროექტის შექმნა, რისი რეალიზებაც კომპანია დემარკთან თანამშრომლობით შევძენით. საპროექტო ტერიტორია მდებარეობს ავლაბარში, ავდუშელიშვილისა და ლომოურის ქუჩების გადაკვეთაზე. ამ უბნისათვის დამახასიათებელი ვიწრო ქუჩებისგან განსხვავებით, ლომოურის ქუჩა უფრო ფართოა, რაც საპროექტო შენობის უკეთესად აღქმის საშუალებას იძლევა. ამავდროულად შენობიდან იშლება არაჩვეულებრივი ხედები, ჩრდილო-აღმოსავლეთით სამების, ხოლო სამხრეთით სახელმწიფო ცერემონიების სასახლის, აბანოთუბნისა და ნარიყალას მიმართულებით. ზოგადად უბანი განაშენიანებულია აგურის ნაგებობებით, რაც ხშირ შემთხვევაში ბათქაშის გარეშეა დატოვებული და ძველი თბილისისათვის დამახასიათებელი ხის კიბე აივნებითაა შემკული. ჩვენი კონცეფცია სწორედ ამ გარემოთია ინსპირირებული. შენობის აგურის ფასადი ბოლო სართულზე გადატეხვას აკეთებს დახრილი სიფრთხით, რაც ერთის მხრივ ემსგავსება ძველ შენობებს, ხოლო მეორეს მხრივ საინტერესო თანამედროვე კომპოზიციას ქმნის. პროექტი ითვალისწინებს ისტორიულად ჩამოყალიბებულ ურბანულ ქსოვილს. შენობის კუთხის ფორმა, რომელიც გზებს მიუყვება, ქმნის შიდა მყუდრო ეზოს, რაც ძველი თბილისისათვის არის დამახასიათებელი.